კინოსა და თეატრის სინთეზი ბათუმის ხელოვნების ცენტრი პრემიერისთვის ემზადება. ნული საათი, ასე ქვია თანამედროვე ტექნოლოგიების მიხედვით შექმნილ წარმოდგენას, რომელსაც ქართველი მაყურებელი ერთდროულად კინოსა და თეატრში რეალურ დროში იხილავს. სპექტაკლში ერთი თემის ირგვლივ სამი სხვადასხვა სიუჟეტი ვითარდება. ევროპაში აპრობირებული პროექტი საქართველოში აჭარის განათლების სამინისტროსა და ბრიტანეთის საბჭოს ხელშეწყობით განხორციელდება. სპექტაკლის ნახვა კი მაყურებელს ბათუმის ხელოვნების ცენტრში 5-6 და 7 თებერვალს შეიძლება. თემასთან დაკავშირებით ვრცლად მთავარ გამოშვებაში ვისაუბრებთ. ჩემთვის საინტერესო იყო ასეთი ნაწარმოების გაკეთება, იმიტომ რომ რაღაცა ისეთ სხვა ტექნოლოგიებს თან გიწევს მუშაობა, რაც აქამდე არ გიმუშავია. სამ თლათ ახლა უცხოც არ არის ჩემთვის კამერა და გამოსახულება, მაგრამ მაინც მაინტერესებდა როგორ აღწევდნენ ესეთ ეფექტს ამ პროექტში. კონკრეტულად საინტერესოა ჩემთვის ყველაზე მეტად ის, რომ ერთობლივ უცებ უყურებ კინოს და თეატრს რეალურ დროში.